Costumari Pikissacci. Ის სტუდიაში და დავბრუნდით სტუმართან ერთად თბილისის მეხუთე საერთაშორისო მოკლემეტრაჟიანი ფილმების ინტერნეტ ფესტივალი დიოგენე ზაფხულის სეზონი ფესტივალისა გადამწყვეტ ფაზაში გადავიდა და საკონკურსო ფილმებისა და მათი შეფასების კრიტერიუმებზე სასაუბროდ გვესტუმრა მისი დამფუძნებელი თანადამფუძნებელი კობა ცხაკაია. დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა. მადლობა სტუმრობისთვის და ყოველთვის გიხარია, როდესაც გვსტუმრობთ. კიდევ ერთი ამბავი გვაქვს, რომელსაც ცოტა მოგვიანებით ვეტყვით. მენელს თქვენი ახალი წიგნი გამოვიდა, მაგრამ იქ სანამ ამ თემაზე დავიწყებდეთ საუბარს, ჯერ ვისაუბროთ კინოფესტივალ დიოგენეზე, რომელსაც საფუძველი ჩაიყარა პანდემიის დროს, ხო? დიახ, დიახ. და შევახსენოთ მენელს, რა იყო მისი მიზანი თავის დროზე? თავის დროზე მისი მიზანი იყო ჩაკეტილი ხელოვანების პანდემიის გამო ქონოდათ საშუალება, რომ თავისი შემოქმედება, თავისი იდეები, თავისი აზრები ვიდეოების ან მოკლემეტრაჟიანი ფილმების სახით გაეცნოთ მსოფლიოსათვის და ამისთვის გამოეყენებინათ ჩვენი პლატფორმა, რომელიც მაშინ უნიკალური იყო, იმიტომ რომ თითქმის ყველა ფესტივალი შეჩერებული იყო და ჩვენ შევძელით აი ეს ამ პატარა ქვეყნის წარმომადგენლებმა ბატონი ბუბა ხოტივარის უშუალო თანადგომითა და დახმარებით, ანუ საქართველოს კინოაკადემიის თანადგომითა და დახმარებით. შეიძლება ითქვას, რომ 5 წლის მანძილზე ჩვენ ძალიან ბევრი რამ გავაკეთეთ იმისათვის, რომ პოპულარიზაცია გაგვეწია ქართული კინოსათვის, ქართული მოკლემეტრაჟიანი ფილმისათვის და ქართველი და არამარტო ქართველი მაყურებლისათვის მიგვეწოდებინა უახლესი ნამუშევრები თითქმის ყველა ქვეყნის წარმომადგენლის. აი არ არსებობს ქვეყანა, ესე ვთქვათ, ჩვენს დედამიწაზე, რომ მისი წარმომადგენლის ერთიან ორი ფილმი არ ყოფილიყო შემოსული ჩვენს ფესტივალზე და წელსაც გარკვეულწილად აი ესეთი შედეგი გვაქვს. აი წლევანდელ ფესტივალზე რომ ვისაუბროთ, არის სიახლე, ხო, ატარებთ ოდესასთან ერთად, ხო, აი ეს რატომ გადაწყვიტეთ? გეტყვით ახლა რაშია საქმე. შარშან ჩვენი ფესტივალის ჟიურის წევრები იყვნენ უკრაინელები. დიახ. და უკრაინელებთან თანამშრომლობის საფუძველზე ჩამოყალიბდა ესეთი იდეა, რომ ხომ არ გავაკეთოთ ფესტივალი, ასეთი ფორმატის ფესტივალი, რაც ნამდვილად უნიკალურია, გავაკეთოთ ოდესაშიც. მით უმეტეს იქ, ვიცით რა მძიმე მდგომარეობა მთლიანად უკრაინაში, თანაუგრძნობთ უკრაინელ ხალხს, ჩვენ ეს ეტაპი გავლილი გვაქვს სამწუხაროდ და ისეთ მდგომარეობაში ვართ, რომ 20% ჩვენი ტერიტორიის დაკარგულია ჯერჯერობით. მაგრამ ესე ვთქვათ, ღვთისა და უფლის შეწევნით ყველაფერი თავის ადგილს დაუბრუნდება და სამართლიანობა აღდგება. ეხლა რაც შეეხება თვითონ ფესტივალს, შემოგთავაზეს, რომ გავაკეთოთ. კონსულტაციები ძალიან ინტენსიურად მიმდინარეობდა დეკემბერში. დიახ. და ფაქტიურად იანვარში გადაწყდა, რომ გაკეთებულიყო უკრაინაშიც ფესტივალი, მაგრამ არ გვეღალატა თბილისისთვის, იმიტომ რომ თბილისი ჩვენი ქალაქია. შესაბამისად გადავწყვიტეთ, რომ გაკეთებულიყო ორ სეზონად. ერთი სეზონი გაკეთებულიყო უკრაინაში, ანუ ზაფხულის სეზონი და შემოდგომის სეზონი გაკეთებულიყო თბილისში და დავიწყეთ ამ მიმართულებით მუშაობა და ესეც უპრეცედენტო რამეა, იმიტომ რომ ორ სეზონიანი ფესტივალი არ არსებობს საერთოდ. მაგრამ როდესაც არის ინტერნეტ ფორმატი და არის ის სტრუქტურა, რაც ჩვენ შევძელით 5 წლის მანძილზე დაგვეხვეწა, ჩამოყალიბებული კი ქონდა პირველივე წელს, მაგრამ დაგვეხვეწა საკმაოდ მოქმედი და ესე ვთქვათ, სიცოცხლის უნარიანი გამოდგა და მომგებიანიც გამოდგა უკრაინელებისთვის, იმიტომ რომ მიუხედავად უამრავი პრობლემისა, ეკონომიური იქნება ეს თუ ფსიქოლოგიური, ამ ფესტივალმა თავისი ფორმატით იქაც საკმაოდ გაამართლა. აი სწორედ ამის კითხვა მინდა, მშვიდობიან გარემოშიც კი ერთულია, ხო, ფილმის შექმნა და საომარ პირობებში რამდენად მოახერხეს უკრაინელებმა ნამუშევრების შემოტანა ფესტივალისთვის?
დიახ, საინტერესო ნამუშევრებია შემოტანილი, ძირითადად შარშან უფრო იყო სხვადასხვა თემაზე, მაინც იმიტომ რომ შარშან ჯერ კიდე არ იყო ესეთი ძიმე საომარი მდგომარეობა. წელს ძირითადად ომის თემაზეა ფილმები გაკეთებული და გაკეთებულია ჩემი აზრით ამაში გასაკვირი არაფერია, იმიტომ რომ ხელოვანის იარაღი არის ხელოვნება. უკიდურეს შემთხვევაში იღებს ხელოვანი ხელში ხელოვნების მაგივრად იარაღს, თუნდაც ავიღოთ აი მაჩაბელზე ტომის თეატრალურ დასზე, რომ ვთქვათ, ხო, იქ პირობებიც ძალიან ექსტრემალური იყო და ძალიან ძიმე იყო და ტრაგიკულად დამთავრდა, თუმცა დღესაც კი ჩვენ ქართველები სულდგმულობთ, ესე ვთქვათ, ამ პატრიოტიზმით. ეხა რატო არ ამიმართულებით? იმიტომ რომ გუშინ იყო არაჩვეულებრივი დღე საქართველოსთვის, საქართველოს დამოუკიდებლობის დღე და ულოცავ ყველას ამ დღეს. გიერთდებით ჩვენ გადაცემის დასაწყისში მიულოცათ უკვე მსმენელს და კიდევ ერთხელ გიერთდებით ამ მილოცაში. გავაგრძელებთ. საინტერესო ფილმებია უკრაინელების ამ მხრივ. როგორ იყო, რა გადავწყვიტეთ ჩვენ, რომ აქცენტი გაკეთებულიყო, ესე ვთქვათ, მაინც ხელოვნებაზე, უფრო მიუხედავად ამ ომის თემატიკისა, თუმცა თვითონ პირობებში ერთ-ერთ პირობად ჩაიწერა, რომ ჩვენ ხელოვანები მოვითხოვთ. მოვითხოვთ ოკუპირებული ტერიტორიების განთავისუფლებას და ომის შეწყვეტას. აი ეს იყო ჩადებული პირობებში და შესაბამისად ამან თავის შედეგიც გამოიწვია, იმიტომ რომ ფილმებიც ამ მიმართულებით უფრო ქმედითი, უფრო ჰუმანიზმით, უფრო ესე ვთქვათ მოქმედებისკენ მოწოდებულია და არ არის მხოლოდ ესე ვთქვათ ერთ სივრცეში ჩაჭედილი და მხოლოდ ორ ადამიანს შორის რაღაც სასიყვარულო ამ თემატიკაზე აწყობილი და ამ ხრივ საინტერესოა. 400-მდე ფილმი შემოვიდა 15 მაისამდე. ჩვენ როგორი სპეციფიკა გვაქვს, იცით, რომ ორ ეტაპს გადის ფილმი, სანამ მოხვდება თავარ კონკურსში. და რა ეტაპებია ეს? გეტყვით, პირველი ეტაპი ეს არის ტექნიკური ეტაპი, რაც თითქმის ყველა ფილმმა უნდა გაიაროს, მით უმეტეს, როდესაც ასეთი ღია ფორმატი, ანუ ინტერნეტით ღებულობთ, სადაც ყველა შეუძლია მონაწილეობის მიღება. ჩვენი მთავარი მოთხოვნა ამ დროს არის ის, რომ არა შენ პროფესიით იყო პროფესიონალი, არამედ შენი ნამუშევრით იყო პროფესიონალი. აი ეს არის მნიშვნელოვანი და იყო ორიგინალური. და გარდა ამისა პასუხობდეს გარკვეულ ჰუმანურ მოთხოვნებს, ხო, არა სეპარატიზმს, არა ძალადობას, არა შეუწყნარებლობას. აი ამ ყველაფრის გათვალისწინებით ფილმები პირველ ეტაპზე იცხრილებიან და ღებულობთ იმ ფილმებს, რომლებიც 20 წუთიან ფორმატამდე პასუხობენ თავის, მას რა ქვია, თვისებებს, ხო? შემდგომი ეტაპი, მეორე ეტაპი, მეორე ეტაპს უკვე გადის უკრაინელ, ესე ვთქვათ, მეგობრებთან ერთად. ჟიური არ არის, ეს არის მათი შემოქმედებითი ჯგუფი, რომელიც ხელმძღვანელობს უკრაინაში. ავტონომია აქვთ, ესე ვთქვათ, დიოგენეს მინიჭებული მათთვის, იმიტომ რომ ინტერნეტში დიქტატურა არ მოსულა, უნდა იყოს. და საკმაოდ საინტერესო ხალხი ახდენს ამ ესე ვთქვათ შემოსული ფილმებიდან კიდე გაცხრილვას. უკვე აქ თავისი კრიტერიუმები აქვს შემოქმედებითი, რასაც ჩვენ თბილისის, ესე ვთქვათ, ტექნიკური მხარე არ ჩავერიეთ. ამ 240 ფილმი იყო შერჩეული 400 ფილმიდან, რაც მათ გადაეგზავნა. საკმაოდ შრომატევადი პროცესია, ხო? საკმაოდ ყურადღებით და ძალიან ძალიან სკრუპულოზურად იმუშავეს და შეარჩიეს 69 ფილმი. უნდა შეერჩიათ 35, მაგრამ მაინც 69 ფილმზე შეჩერდა მათი ინტერესი და ყურადღება და ეს ფილმები შევიდა ძირითად კონკურსში. ძირითადი კონკურსის ფილმები გადაეგზავნა ჟიურის წევრებს, ისევე როგორც სტუდენტური ჟიურის წევრებს, ასევე მთავარი ჟიურის წევრებს. და აი ეხლა არის ამ ფილმების მათი მხრიდან შეფასების პროცესი. ჩვენ გამოვაქვეყნეთ ამ ფილმების სია, სადაც მინდა სასიხარულოდ გითხრათ, რომ
თითქმის ყველა ქართული ფილმი, რომელიც იყო შემოსული და რომელიც ჩვენს მიერაც იყო შერჩეული, მოხვდა მათ ინტერესისა და გულშემატკივრობის, ასე ვთქვათ, სივრცეში და მოხვდნენ ძირითად კონკურსში და საკმაოდ საინტერესო პროგრამა გამოვიდა აქედან გამომდინარე. აი წეღან ასეთი რამ ახსენეთ და მას შემდეგ მინდა კითხოთ, ახსენეთ, რომ მთავარია, რომ ნამუშევრით იყო პროფესიონალიზმი და არა პროფესიით. ორივე თუ თანხვედრაშია, რა თქმა უნდა, ეს უმჯობესია. მე დიპლომი ვიგულისხმე. კი, რა თქმა უნდა. თუ იყვნენ ისეთი ადამიანები, ვინც აი დიპლომირებული პროფესიონალები არიყვნენ. კი, რა თქმა უნდა, არიან. მოხვდნენ ფინალში, ასეთი. ძირითად კონკურსში მოხვედრილები არიან ისინი. ყველა არა, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ როგორ რა შეეცით საქმე დღესდღეობით ინტერნეტმა საკმაოდ კარგი რამ გააკეთა, იმიტომ რომ ბევრს მიცა საშუალება, ეს თქვა, თვით შესწავლით და თვით შემეცნებით აეთვისებინა ეს პროფესიები და შეენარჩუნებინა თავისი ინდივიდუალიზმი, რაც კინოსთვის უმნიშვნელოვანესია და რასიც ჩვენი ფესტივალი დიდ, ესე ვთქვა, დახმარებას და თანადგომას და გულშემატკივრობას უწევს ასეთ ხელოვანებს და არ ვაბრკოლებთ მათ მოხვედრას ჩვენს ფესტივალზე, იმიტომ რომ ყოველთვის საინტერესოა ახალი ხედვა აკადემიურისგან განსხვავებული, თუმცა აკადემიურსაც ღებულობ. მე მინდა რომ თქვენთან წიგნზე საუბარიც მოვასწროთ, ამიტომ დავასრულოთ ფესტივალზე საუბარი და დავასრულოთ იმით, რომ ვუთხრათ მსმენელს, თუ როდის იქნება უკვე საბოლოო შედეგი ფესტივალისა. უკრაინული სეზონის საბოლოო შედეგები იქნება 15 ივნისიდან 30 ივნისამდე გამოქვეყნდება ყველაფერი, იქნება ფილმების ჩვენება ოდესაშიც, იმედიათ რაღაც დაბომბვას ან რაღაც ესეთ რამეს არ ექნება ადგილი და იქნება მათთვის პრიზების გადაცემაც. საერთაშორისო ჟიური არის ორივეგან, ისევე ქართველებიც მონაწილეობენ მატჩში. და როგორც უკვე გითხარით, ცოტა დრო გრჩება სასაუბროთ, ამიტომ უნდა ვისაუბროთ, რა თქმა უნდა, სიახლეზე მოთხრობებად და პიესებად მოყოლილი ამბები. ჩვენ ამაზე ვისაუბრეთ რამდენიმე თვის წინ, როდესაც თქვენ მიიღეთ ჯილდო, მაგრამ ახლა უკვე შედეგს ხედავთ ხეზე თქვენი კრებული, აი ამ სახელწოდებით გამოსულია, ხო? და კიდევ ერთხელ შევახსენოთ მსმენელს, თუ რა მოხდა ამ კრებულში და რატომ გამოიცა წიგნი. დიახ, მოგახსენებთ ახლა, რატომ გამოიცა, იმიტომ რომ ძალიან დიდი მადლობა კულტურის სამინისტროს, მან გამოაცხადა კონკურსი, ასე ვთქვათ, არა გამომცემლობებზე, არამედ ავტორებზე, რომ მათ შეუძლიათ შემოიტანონ რომ გამოსცენ წიგნი და ჩვენ შევიტანეთ, ასე ვთქვათ, ამ გამოსაცემად და გამოგვაცემინეს წიგნი, სადაც არის შესული 10 ჩემი მოთხრობა და 5 პიესა. აქედან 3 პიესა არის ზუსტად აი ის 3 პიესა, რომელმაც მიიღო თავარი პრიზი მუზა, ლიტერატურული პრემია მუზა 2023 წლის და მოთხრობები განეკუთვნება საკმაოდ დიდ ვრცელ პერიოდს, დაახლოებით 10 წლის პერიოდს, იმიტომ რომ ვერაფრით ვერ მოახერხე დღევანდლამდე ჩემი მოთხრობების გამოცემა, რომლებიც იბეჭდებოდა ჟურნალებში. ამიტომ ძალიან მალე შეუძლია მკითხველს და დაინტერესებულ ადამიანს, რომელიც გახდება მკითხველი, შეიძინოს ეს წიგნი, ვთქვათ, ქართული წიგნების ქსელში. პიესებად მოყოლილი ამბავი, აი ამაზე ამბები, ჩვენ ამაზე ვისაუბრეთ, როგორც უკვე ვთქვი, რამდენიმე თვის წინ და მაშინ საუბრობდით იმაზეც, რომ გახდებოდა თუ არა ერთგვარად რეჟისორების წყარო ეს თქვენი ნამუშევარი და საინტერესოა, ვინმე თუ დაინტერესდა. აი ახლა ვლოდებით ზუსტად მაგას. მას შემდეგ რა ციგნად გამოიცა, ხო? დიახ, იმიტომ რომ მაინც ყოველას აწყობს წაკითხვა მისი როგორც ნაბეჭდი სახე და მაშინ ხო იცით რომ არისო ეს გამოქვეყნებული, ეს ხო მარტო შესული, ეს ვთქვათ, ელექტრონული ვერსიის სახით და აი ველოდებით ახლა და იმედია ყველაფერი კარგად იქნება. გარდა იმ 3 პიესისა კიდევ 2 პიესაც არის იქ საკმაოდ ეს აბსურდულ იუმორისტულ ჟანრში და იმედია ისიც დიდ ინტერესს გამოიწვევს. აი თქვენი საყვარელი მოთხრობა რომელია ამ წიგნიდან? ალბათ ისეთ კითხვა ხოთ. ახლა რომ შევაგროვე საყვარელი მოთხრობების რაოდენობა გამოვიდა 620 გვერდამდე, ამიტომ მასაც ვერ გამოუშვებდით და ესეთი
არ გავამხელ რა შერჩევის პრინციპით მოხდა და ახლავით მიუხვდით მოთხრობების შეყვანა 10 მოთხრობა შეყვანილი რომელიც ეხება იმ საქართველოს რომელსაც მე ვხედავ იმ ადამიანებს როგორსაც მე ვხედავ და განკუთვნილი არის ეს მოთხრობების და ეს პიესებით 12 წლიდან ზევით იმიტომ რომ აქ არის ახალგაზრდული თემატიკაც არის მუზარდების პრობლემებზეც საკმაოდ ეს თქვა კმედიტი და დრამატული მოთხრობა არის აი თუნდაც შეიძლება რომ კი რა თქმა უნდა სიკვდილი ჭვავის ეზოში ქვია არის მარტოობის დღესასწაულის მოსაწყობა სხვა საქართველო არის ეს მოთხრობა სად არის ხო აი ეგრე მაქს ესე ვთქვათ სიმღერით მთავრდება თვითონ მოთხრობა მაგრამ მოქმედება საკმაოდ დრამატულია და საკმაოდ ეს თქვათ კივნეული თემატიკაა ჩვენთვის ყოფითი თემატიკაა მაგრამ საკმაოდ კივნეულია რომელიც უფრო ღრმად განიხილება არის აფხაზეთის თემატიკაზეც და რა ვიცი ძალიან იუმორისტ გამჭვალული მოთხრობებიც არის ამიტომ არის ჯარის თემატიკაზე ოღონდ საბჭოთა ჯარზეა ლაპარაკი და აი მთელი სტრუქტურა და ყველაფერი აღწერილი ოღონდ ეს ხდება არა როგორც კვლევის არამედ სიუჟეტის ფონზე შესაბამისად მოთხრობაა და არა თქო სამეცნიერო ესე რა თქმა უნდა დანარჩენი მოთხრობები თუ იხილავს დღის ინათლეს ახლა ცოტა გული დამწყდა რომ მოგიწიათ შერჩევა მოთხრობების გვინდა და იმედია გამოვა ესეც და გაკეთდება და რა ვიცი იმედითავართ ყველანი ქართველები განსაკუთრებით ქართველი შეიძლება მოკლა მაგრამ იმედს ვერ მოუკლა 2024 წელსაც შეიძლება რომ გიხილოთ ფესტივალებზე და მათ შორის ლიტერატურულ კონკურსებზე როგორ ფიქრობთ მე ახლა ვეძებ მიზეს და იმედს იმისას რომ თქვენი ის მოთხრობებით გამოიცემა და ამის ვცდილობთ მივიღოთ მონაწილეობა იმიტომ რომ ცხადდება კონკურსები ახლა არის რამოდენიმე კონკურსი სადაც ფიქრობთ მონაწილეობის მიღებას და გვინდა რომ ვიყოთ ამ კონკურსის ნაწილი ამენაირად და თუ რაიმე იქნება აუცილებლად გაგაგებინებთ და ჩაგაყენებთ საქმეში რა თქმა უნდა და მე იმედი მაქვს რომ ჩვენი შემდეგი შეხვედრა იქნება ვისაუბრებთ შემდეგ შეხვედრაზე იმაზე თუ რამდენი რეჟისორი დაინტერესდა აი ამ წიგნით და იხილოს თუ არა თქვენი პიესები ამ შემთხვევაში გადავა თუ არა სცენაზე ეს ყველაფერი ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის სიამოვნებით გავაგრძელებდი თქვენ დასაუბრს კიდევ დიდი ხანი მაგრამ ჩვენი საეთერო დრო ამოიწურა კობა ცხაკაი აქვს სტუმრობდა პირდაპირ ეთერში საუბრობდით ფესტივალზე დიოგენე რომლის თანადამფუძლებელიც გახლავთ ბატონი კობა და ის ასევე გახლავთ კინორეჟისორი მსახიობი და სცენარისტი მადლობა სტუმრობისთვის დიდი მადლობა საქართველოს რადიო პიკის საათი